να το δώσει κανένα μου σύγχρονο. Dres ჩვენ წარმოადგენთ ეროვნული თავდაცვის აკადემიის ახალი რექტორი ბატონი ზურა ბაკლაძე. Ის არის ძალიან გამოცდილი კანდიდატურა, რომელიც ფიქრობთ, რომ კარგად გაართმევს თავისი მიზანს, რაც გულისხმობს ეროვნული თავდაცვის აკადემიის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ აკადემიად გადაქცევას საქართველოში. ბატონი ზურაბი 17 წელი მსახურობდა თავდაცვის სისტემაში და ამის შემდეგ მან სამოქალაქო ცხოვრებითაც იცხოვრა, ასე ვთქვათ, ამიტომ მისი ხედვა არის ზუსტად ანალოგიური იმ ხედვისა, რაც აქვს თავდაცვის სამინისტროს. ჩვენ გვინდა, რომ ეროვნული თავდაცვის აკადემია დაგვეხმაროს იმაში, რომ ყავდეს განათლებული მოაზროვნე ოფიცერი. Ჩვენი მიზანია პირველ რიგში დავხვეწოთ სასწავლო პროცესი, გამოიმჯობესოთ მატერიალური ტექნიკური ბაზა და აკადემიის ინფრასტრუქტურა. Რა თქმა უნდა, ამ მხრივ ძალიან ბევრია გაკეთებული, მაგრამ არ ვაპირებთ მიღწეულს შევჩერდეთ და ვაპირებთ უფრო წინ წავიწიოთ. Აღუზარდოთ საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, მომავალი ლიდერი.